ჩვენ გვქონდა ბიუროს უმრავლესობის გასვირთის ხდომა აქ საოცრად ლამაზ ადგილზე და NDI-ს ორგანიზებული იყო. გავიარეთ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით დადგენილი პროცედურები. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე ჩემი კოლეგა პირველი მოწვევის დეპუტატია და მათთვის განსაკუთრებით სასარგებლო იყო ეს ორდღიანი სემინარი ერთგვარი. და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ მესამე მოწვევის პარლამენტის წევრი ვარ, არის ბევრი სიახლე რეგლამენტში და ამიტომ მე ვფიქრობ, ყოველთვის სასარგებლოა რეგლამენტზე მუშაობა ესეთ გარემოში, ესეთ ვითარებაში. მოგვიწყეს გასვლითი სხდომა ჩვენმა ამერიკელმა მეგობრებმა, დიდი მადლობა მათ ამისთვის. აქ გახდით მარტო უმრავლესობა ჩვენ წარმოდგენილები. მე მაქვს ინფორმაცია, რომ უმცირესობასაც ჩაუტარდება ანალოგიური გასვლითი სხდომა. აქ ხშირად იმართება ხოლმე გუდაურში და ამგვარი ღონისძიებები და მომავალშიც გაგრძელდება. ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის ორგანიზებით ჩატარდა ტრეინინგები, რომელიც ეხება საპარლამენტო მუშაობას და ბიუროს წევრები უმრავლესობიდან ორი დღის განმავლობაში ჩვენთვის საჭირო და აუცილებელ ტექნოლოგიებს, საპარლამენტო ტექნოლოგიებს ვეცნობოდით. დღევანდელი დღე ჩვენი ემსახურებოდა იმას, რომ პარლამენტი უკეთ იყოს თავისი საქმის გასაკეთებლად და NDI-ს მხარდაჭერით შევიკრიბეთ ბიუროს წევრები და გავიარეთ ძალიან ბევრი საკითხი, მათ შორის მიმდინარე თემები პარლამენტის, პროცედურული საკითხები, ორგანიზაციული საკითხები. პარლამენტი საკმაოდ დიდი ორგანიზაციაა, ბევრი თემები აქვს და ასეთი შეხვედრებიც აუცილებელია ხოლმე და უცხოური ორგანიზაციები, როგორც წესი, გვეხმარებიან. NDI-ს ინიციატივით ბიუროს წევრები უმრავლესობიდან ვსაუბრობდით რეგლამენტზე, ცალკე შეხვედრა ექნება NDI-ს უმცირესობის წარმომადგენლებთან. ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრა იყო რეგლამენტის დახვეწის გზებთან დაკავშირებით.